Radisson Hotel Group-ი საქართველოში მასშტაბებს აფართოებს. კომპანიამ ახალი სასტუმრო აპარტამენტების აშენებაზე Next Group-თან ხელშეკრულება გააფორმა. Radisson Blue Resort and Residences Batumi Gonio 2026 წლის პირველ კვარტალში გაიხსნება და ის Batumში Radisson Blue-ს მეორე საკუთრება იქნება. Radisson Hotel Group-ი აცხადებს, რომ Next Group-თან ხელშეკრულების გაფორმებით საქართველოში თავისი პორტფელი 9 სასტუმრომდე გაზარდა. Ჩვენ შავი ზღვის სანაპიროზე ვქმნით საინვესტიციო შესაძლებლობას, რაც შემდგომში ხელს უწყობს როგორც რეგიონში, ასევე ქვეყანაში ტურიზმის და ეკონომიკის განვითარებას. 2026 წლის მაისში იქნება პრეზენტაცია Radisson Blue-ს. Radisson Blue Resort and Residences Batumi Gonio შავი ზღვის სანაპიროზე განთავსდება და პირდაპირ იქნება დაკავშირებული პლიაჟთან. ის მოიცავს 576 ოთახს, ლუქსსა და რეზიდენციებს. პროექტის ინფრასტრუქტურა 7000 კვადრატულ მეტრზე იქნება წარმოდგენილი და მოიცავს რესტორნებს, რომლებიც დამსვენებლებს ადგილობრივ და საერთაშორისო სამზარეულოს შესთავაზებს, ბარებს დასვენებისა და განტვირთვისთვის, სპა და ფიტნეს ცენტრებს, ასევე კაზინოს, რომლის ფართობი 1200 კვადრატული მეტრი იქნება. Radisson Blue Resort and Residences Batumi Gonio სტუმრებს ასევე შესთავაზებს უდიდეს ტერასას აუზით, რომელიც 1700 კვადრატულ მეტრზე განთავსდება. გავაფორმეთ ხელშეკრულება Radisson Blue Resort and Residences Batumi Gonio-სთან და გავაძლიერეთ ჩვენი წამყვანი პოზიციები ქვეყანაში. ეს იქნება უნიკალური პროექტი, რომელსაც პირდაპირ წვდომა იქნება სანაპიროსთან და აღჭურვილი იქნება ყველა იმ დეტალით, რაც დამახასიათებელია Radisson Blue-სთვის. ასევე ვამაყობთ იმით, რომ თანამშრომლობთ Next Group-თან და გვინდა მადლობა გადაუხადოთ მათ ნდობისთვის. Radisson Hotel Group-ი მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიაა, რომელიც აერთიანებს სასტუმროების 9 გამორჩეულ ბრენდს და მსოფლიოს 120 ქვეყანაში 1700-ზე მეტი მოქმედი და მშენებარე სასტუმრო თია წარმოდგენილი.